Anakliashi napirsa magrisa mushaoebis tsarmoeba daiqeba infrastrukturis ministrma David Narmaniam proekti adgilobri mosakhleobas gaatsno. Proektis paglebshi Anaklis sazvozolze 4 kilometriani napirsa magrisa mushaoebi chatardeba, aseve daketdeba akhali saniagre arxebi rasats Anakliashi datmorbis problemas moxsnis. Kurorti tsels ukve mesamet daitpora proekti Aziz ganvitarebis bankis mkhardacherit khortsildeba da pirvel etapze 15 million larze meti daikharjeba. Rogorts mshenebleb atskhadeben mzgabsi mashtabis napirsa magrisa mushaoebi საქართველოში პირველად ჩადარდება. განადგურდა პირველი სართული, დამბალია, კედლები დალპა, იატაკი დალპა, ნუ სახლი პირველი სართული საცხოვრებლად არ ვარგა, უვარგისე გახდა. ბუბუტეიშვილების მსგავსად ანაკლიაში 50-მდე ოჯახი წელს უკვე მესამე დაიტბორა. ადგილობრივები მიზეზად სანიაღრე არხებისა და სანაპირო ზოლის არარსებობას ასახელებენ. ნაპირიდან მოხდება ქვიში ჩემსება, ამ ნაპირსამაგრო ამ კედლებამდე ნაპირის გაწევა ზღვაში. ეს არის აპრობირებული მეთოდი, რაც ეკეთება მთელ მსოფლიოში. ჩვენთან ხდება პირველად. Am sanapiro zolze napirsamagri samushaoebi ukve dagegmelia. Proekti or etapad ganxortsildeba da sanapiro zolis 4 kilometrian monakve tsqlis mitatsebisgan daitsavs. Modifitsirebuli proekti khels ar sheushlis Anakliashi portis shenebobas. Ესეთი მსგავსი პროექტი საქართველოში არასდროს არ გაკეთებულა, იმიტომ რომ ეს ითვალისწინებს უშუალოდ ზღვაში ტალღამტეხების ჩაწყობას, ჩალაგებას. ტალღებმა წაიღო ზღვის მიმდებარე ტერიტორია, რამდენიმე მეტრი ზღვა აქეთ წამოვიდა და შეიძლება საფრთხე მოხდეს იმ სასტუმროებს, რომლებიც ნაპირთან საკმაოდ ახლოს არიან განლაგებული. ნაპირსამაგრი სამუშაოები ჩატარდება მდინარე ენგურისა და თიკორის შესართავებთანაც. მოეწყობა სანიაღრე არხები და ქვიშის სანაპირო. Samushaoebs municipaluri ganvitarebis fondi, Aziz ganvitarebis bankdan ertad akhortsielebs. Proektis pargebshi pirvel etapze 15 million larze meti daikharjeba. Proiectul ჩვენი მხარდაჭერით ფინანსდება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია იმ თვალსაზრისით, რომ დაცული იქნება ანაკრის სანაპირო ზოლი, ასევე დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა. Პროექტის მიმდინარეობა ხელს შეუწყობს რეგიონში ანაკრის ტურისტული ზონის განვითარებას. ნაპირსამაგრის სამუშაოების პროექტის ავტორი კორეული კომპანია დოფა, რომელსაც მსგავსი პროექტების განხორციელების გამოცდილება აქვს. Samushaoebis pirveli etapi 9 tveshi unda dasrudes. Mshenebel kompanias vadebuleba aks samushaoze 80% adgilobrivi mosakhleoba daasakmos. Bolo 10 tslis ganmlobashi Anakliashi sanapiro zolze aris adgilebi sada titmis 10 metramdea zgvis mier tsagebuli. Proektis farglebshe ganxortseldeba rogorts თვითონ ნაპირის გამაგრებითი სამუშაოები, ასევე მოეწყობა სანაპირო ზოლი. დასახლდება თითქმის 50 კაცამდე ადგილობრივი მოსახლეობა. რამოდენიმე დღეში ანაკლიაში ახალი გზის მშენებლობას დასრულდება და ზუგდიდიდან ჩასვლა 15-20 წუთში იქნება შესაძლებელი. წესო დაგეგმილია წყალმომარაგების პროექტის განხორციელებაც.